16-ი 20-ს 3 წუთის შესრულ და 20 ფორტუნა პლუს უახლესი ჰიტების ტალღასა ეთერო სტუდიაში გიგა განაგრძობს მუშაობას კვენტის გადაცემა ვიზიტორი ოდნავ მოგვიანებით გარკვეული მიზეზების და გამო დაგვიანებით დაიწყო მაგრამ თავი ის არის რომ ყველაფერი ძალიან კარგად არის და მახარებს ის ფაქტი რომ ჩემი სტუმარი უკვე სტუდიაშია და მთელი დღის განმავლობაში მე ვაანონსებდი რომ დღეს სტუმრად გახლავთ მოდელი ტელეწამყვანი ალექსანდრა პაიჭაძე რომელსაც მე მივესალმები და დიდი მადლობა ალექსანდრა როგორც იქნა მოვახციეთ კი, რამდენიმე კვირიანი მოლაპარაკებების შემდეგ, არა, მოლაპარაკებების არა, უბრალოდ მოუცლელობის შემდეგ მოვედი და ეხლაც ძლივს მოვედი ბოდიშს ვიხდი დაგვიანებისთვის, იმიტომ რომ საოცარი საცობია გარეთ და 1000 საქმე სხვადასხვა უბანში, ასე რომ მე მგონი ყველას გვესმის ეს პრობლემა. როგორც ყოველთვის ფანტასტიკურად გამოიყურები ალექსანდრა, მიუხედავად იმისა, რომ გადატვირთული გრაფიკი გაქვს, მაინც იცლი იმისათვის, რომ საკუთარ თავს მოუარო. ანუ ეს არის პრიორიტეტი. კი, გიგა, ეს არის პრიორიტეტი, იმიტომ რომ მე რა ბიზნესშიც მოღვაწეობ, ეს არის შოუ ბიზნესი, ეს არის ტელევიზია, ეს არის მოდელო, სამოდელო სფერო. რა თქმა უნდა, აქ პირველი და უპირატესი არის გარეგნობა, შემდეგ პერსონალიტი, ანუ ადამიანის ფაქტორი, თვითონ რა პერსონა არის ეს ადამიანი და დანარჩენი მოდის მერე. გასაგებია. ალექსანდრე, მინდა რომ დავიწყოთ ყველაფერი თავიდან. ოჰო. ალექსანდრე და მოდელობა. სწორედ აი ამ კუთხით გაგიცნო უფრო მეტად საზოგადოებამ, ხო, დასაწყისში. კი. თუმცა როგორც ხვდები, უმეტესობა მახლა უფრო გამიცნო, ზოგი ვერ ხვდება საერთოდ რას წარმოადგენ და ვინ ვარ, ასეთებიც არსებობენ. თუმცა მე ვიტყვი, როცა შეხედავს ადამიანი, თავიდანვე უნდა მიხვდეს, რასაც უნდა წარმოადგენდე, ანუ აღნაგობიდან გამომდინარე და ვიზუალიდან გამომდინარე. კი ბატონო. აი ბოლო დროს უფრო ფოტო მოდელი ვარ ვიდრე მოდელი, იმიტომ რომ როცა ვიყავი მოდელი, მაშინ ფეშენ ვიკზე ებმებოდა, ძალიან საინტერესო გზა გქონდა კარიერული ქართულ გოგოებს. უამრავი ჩვენება იყო და თავს გრძნობდი როგორც რანვეის მოდელად, ანუ პოდიუმის მოდელად, სადაც გიწევს ტანსაცმლის წარმოჩენა სიარულით და სხვა გოგონებთან ერთად. და როგორც არის მოკლედ ამ ბიზნესში, ორად იყოფა. გადავედი ფოტო მოდელობაზე, იმიტომ რომ აი ამ განვითარებულმა ტექნოლოგიებმა მას სოციალურმა მედიამ და ქსელებმა მოიტანეს ის მომენტი, რომ აბსოლუტურად ყველას აქვს საშუალება, თუ ოდნავ საინტერესო გარეგნობა გაქვს, განსხვავებული გარეგნობა გაქვს, ან რაღაც შეხედულებები გაქვს, რომ შეგიძლია ამ ყველაფრის გამოხატვა, უკვე გეძლევა საშუალება, რომ ძალიან დიდ მასშტაბზე, კიდე იყავი მოდელი, კიდე ნუიქთები მოდელი, აკეთო ის, რაც მოგწონს. მოკლედ იმას გულისხმობ, რომ გადავედი ინტერნეტ სივრცეში და ახლა ვარ სხვადასხვა ბრენდის ამბასადორი და მოდელი, რომელიც წარმოაჩენს დაწყებული საცვლებიდან და საცურაო კოსტუმებიდან დამთავრებული ქურთუკებით და ფეხსაცმელებით ყველაფერს აბსოლუტურად, რაც ჩემთან ახლას მოდის. ვინ აღმოგაჩინა? ესე იგი, მამა. მამა. კი, მამა ყოველთვის ხელს მიწყობდა ბავშვობიდანვე, მახსოვს სტუდიებში დავდიოდით, მღეროდით, კონკურსებში ვიღებდით მონაწილეობას, პრინცესების სამოდელო კი არა, სილამაზის კონკურსებში, რომელიც ბრაზილიაში და სხვადასხვა კონტინენტებზე ტარდებოდა და მამასგან მახსოვს ეს მხარდაჭერა, მე, რა ვიცი, ულევი, ასე ვთქვათ. და სხვადასხვა ტიტულების მფლობელიც ხარ, როგორც მე მახსოვს. კი, როგორ არა, ბოლო ტიტული იყო, ხო, ბოლო ტიტული, გარდა იმისა, რომ ის საქართველოსზე ცოცხლში ვიყავი და მერე ჩემი პირადი პრობლემების გამო წამოვედი იქიდან, იყო მის სტუდენტური სახე, რომელიც უპირველეს ჩატარდა და ანუ ყველა უნივერსიტეტიდან გამიმარჯვა მე პირველ კონკურსზე. ძალიან სასაცილო და არა ორგანიზ ზებული კონკურსი იყო, თუმცა ან ჩემთვის კიდევ ერთი მტკიცებულება იყო იმისა, რომ мама რო გარდაიცვალა, რაც უნდა და ის გავუკეთე, ასე ვთქვათ, ანუ გარდაცვალებიდან ძალიან მალე იყო ეს კონკურსი და ნუ მოკლედ მის სურვილებს მიყვები და მე მგონი ეხლაც მის სურვილებს მიყვები. როგორია, როცა ხარ გამორჩეული და სხვებისგან განსხვავებული? იცი რა არის, რო იყო ასეთი და ჩაქთვალონ ასეთად, ძალიან ბევრი უნდა იმუშაო. მე ამ შრომაში შენ თვითონვე იმდენ ფასეულობას პოულობ შენ საკუთარ თავში და ცხოვრებაში, რომ უკვე ანუ საერთოდ აღარ გადარდებ სხვების აზრით და ძალიან თავისუფალი ადამიანი ხდები ამ გზაზე. გასაგებია. და პირველი წარმატება? პირველი წარმატება რომელ სფეროში გააჩნია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი, იმიტომ რომ მე ტელევიზიაზე მე ვისაუბრებ. კი, რა თქმა უნდა, პირველი წარმატება და ესეთი სერიოზული პროექტი იყო ერთ-ერთი დიდი კასტინგის შედეგად, მე რომ ამარჩიეს როგორც ტელეწამყვანი და არა სხვა დანარჩენი 150 ადამიანი, ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი პირველი სერიოზული წარმატება, რომელმაც მოიტანა შემდეგ ამ სფეროში, ანუ ტელევიზიაში ჩემი განვითარების, ანუ დასაწყისი იყო მოკლედ რა, ანუ ეს იყო მუსიკალური წამყვანი ვიყავი სხვათა შორის.
ჩარტები, UK ჩარტები მქონდა, Billboard-ის ჩარტები მქონდა, MTV მქონდა. ვაკართულებდით ამ ყველაფერს GDS-ზე, სხვათა შორის მაშინ რომ გუგუნემდა გახსოვს გიგა? ხო, აი მაგ პერიოდში ზუსტად ყველაზე კარგი ხელფასები რა იყო, ყველაზე რაღაც ახალგაზრდები და ყველაზე კრეატიულები რომ მუშაობდნენ, აი მაგ პერიოდში მეც დავემთხვიე, ეს იყო 2012, 13, 14 წლები. შემდეგ ძალიან შევყევი სპორტს და ფიტნესს და გადავედი ფიტნეს წამყვანად დილის ეთერში, რაც აი მახსენდება ფანტასტიურად, თუმცა ისიც მახსენდება როგორ ვიტანჯებოდი ყოველდღე 6 საათზე ადგომის. ხო, ეს ძალიან რთული არ არის მარტივი და კეთილი. კი, ძალიან რთულია, თუმცა აი რაც დრო გადის ხო და რაც უფრო მემატება წლები, უფრო ახლა უფრო ვაფასებ იმ შრომას, რასაც ადრე ვაკეთებდი, ვიდრე მაშინ, ანუ იმ მომენტში არაფასებ შენ თავს, შენ შესაძლებლობებს და ვფიქრობ, რომ ბევრ ამას აკლებ ამით შენ ცხოვრებას. მოკლედ, რაც უფრო დრო გადის, მადლიერი ხდები უფრო მეტად ჩემი თავის, რომ არასოდეს არ დაეზარა არაფრის კეთება. გარდა ამისა, კიდე იყო პარალელურად პრომოგოგონება, ღვინის გაყიდვები, სასმელი პროდუქციის გაყიდვები, ტანსაცმელზე მე გადავედი ნელ-ნელა. გასაგები, ანუ დავიწყეთ თავიდან, პირველი სატეგურები. კი, ნულიდან, რა თქმა უნდა, Google-ში ვიდექი და 15-16 ბოთს თუ გაყიდდი დღის მანძილზე, ეს უკვე ძალიან დიდი შედეგი იყო და ვეჯიბრებოდით ერთმანეთს მარკეტინგში, ასე ვთქვათ, პატარა თინეიჯერი გოგოები და რეალურად ბევრი რამ ვისწავლე მე ამ ყველაფრისგან. მე იყო გემბლინგის სფეროც ამ ყველაფრის პარალელურად, ანუ სამორინეში მიმყავდა მე გათამაშებები და იქ ვიყავი შოუ გოგონა, სადაც სცენაზე ზუსტად 15 წუთი ავიდოდი ძალიან ლამაზი გაპრანჭული მიკროფონით და ვახარებდი წაგებულ ადამიანებს. რაღაცა პატარა მიზერული თანხები, $2000, $5000 მათთვის, რა თქმა უნდა, მიზერული იყო ეს, თუმცა მე რო ვასოცირდებოდი მოგებასთან და რაღაც ახალ შანსებთან, ეგ ძალიან დიდ სტიმულს მაძლევდა მე თვითონაც ფსიქოლოგიურად. სხვათა შორის, ალექსანდრა, დღეს ძალიან წარმატებული ხარ და წარმატებული ადამიანები ნაკლებად საუბრობენ ხოლმე პირველ ნაბიჯებზე, საიდან მოვიდნენ. ეხა შენ ახსენე, რომ პრომოგოგონას ამპლუაც მოირგე ერთი პერიოდი და ძალიან ისეთი გულახდილი ხარ, ყველასთან ისე გულახდილი ხარ. საერთოდ გულახდილობა ძალიან მომგებიანია ამ ცხოვრებაში და არ არსებობს ამაზე სანდო ფაქტორი. კი. ფიქრობ, რომ გულახდილობა დიდი პლუსია ადამიანისთვის და რავი, დასამალი არაფერი არ მაქვს, არავინ მომიკლავს და არავინ გამიუბედურებს. წარმატება თავ ბრუსახვევს ხოლმე ადამიანს. რა თქმა უნდა, ყოველთვის მახსოვს, რომ ამ მომენტისთვის მე ოდესღაც ვოცნებობდი. აი ის მომენტიც მახსოვს, ანუ არ მოვიცდება აქვე არის, არ არის შორს ისიც. დაგახვია თავბრო წარმატება? არასოდეს, ხოთა შორის. იქით დავახვიე თავბრო. არა, წარმატებას და ესეთ ვარსკვლავური თავში ავარტნები და რაღაცა მსგავსი ცხოვრებაში არ მქონია. არ ვიცი რა, ბავშვობაში ალბათ მაღალი რო ვიყავი და ცოტა ისეთი ახოვანი აღნაგობა მქონდა და ხო, ასანკა კიდევ სააგენტომ ძალიან ბევრი მომცა, რომ ასანკა მქონდა ისეთი, რომ ანუ ყველაზე ძალიან ამაყი და მედიდური ვეგონე, ეგ პირიქით გავაქარწყლეს ჩემი აზრით, იმიტომ რომ რავი, აი ზედმეტია ცხოვრებაში, ეგ ზედმეტი ბარგია, უბრალოდ ეგეთი იყო, ანუ არ არის საჭირო. ბავშვობაში როგორც მე მახსოვს, თუ მეხსიერება არ მღალატობს, მღეროდი კიდეც. კი, მღეროდი და სხვათა შორის ამბოლო დროს რაღაცა ჩემ ცხოვრებაში ბევრი ნოტები შემოვიდა და გული მისკდება, ისე მიხარია, შეიძლება ვერც გავუძლო ბედნიერებისგან. ხომ არაპირებ რომ გავხსნა ამ კონფლიქტს? არა, პროფესიონალურად ნამდვილად არ ვაპირებ, უბრალოდ თუ ვინმე დავჭირდები ჩემი ვოკალური ემბრით, ჩემი ვიზუალით, ჩემი ვოკალური მონაცემებით, დიდი სიამოვნებით ყოველას წინადადებას მივიღებ და სხვათა შორის რაღაც იდეები აქვთ ადამიანებს და ველოდები. მე წარმატებებს გისურვებ, ბუნებრივია. მადლობა გიგა. და ალექსანდრა, იცი რა მინდა რომ მკითხო? სანამ ტელევიზიამდე მივიდოდით, მანამდე დარწმუნებული ვარ, რომ არაერთი თაყვანისმცემელი გიყოლებოდა. აი ამ კუთხით როგორი არის ალექსანდრა? როგორი არის და ძალიან მიძღვნილი ვარ ხოლმე. აი სამი ისეთი ძირითადი ურთიერთობა ცხოვრებაში მქონდა, სამი. გრძელდებოდა 3 წელზე მეტი თითოეული მათგანი. Ну, მე არ ვიცი, ალბათ ესე იყო საჭირო, რა თქმა უნდა, ესე იყო, ისე ყოველად არაფერი არ ხდება, არც ვიცნობთ ერთმანეთს ყოველად და არც მე გავეყრებით ხოლმე ერთმანეთს. ანუ ყველაფერი გვაძლევს რაღაცებს. იქიდან გამომდინარე, რომ მე ყველა ადამიანს ვაფასებ და ვთვლი, რომ არიან ჩემი მასშტაბლებლები და ჭკუის მასშტაბლებლები ამ ცხოვრებაში. მადლიერი ვარ თითოეული ურთიერთობის და რაღაცაი ცოტა ქალადრო ვიქეცი, ეს არის არასწორი ნაბიჯების გადადგმის შეცდომებზე ისწავლე. კი, რა თქმა უნდა, ჩემსაზეც, სხვებზეც. მე უკვე დავიხმარე ძალიან ბევრი თეორიული ცოდნა, ანუ ტრენინგი, ის, ეს, რაღაცები აქედან იქიდან, რომ რაღაცა სიტუაციებში, რომელიც უკვე ძალიან ძვირფასია ჩემთვის, ვიყო ყოველთვის მზად და ისე უფრო ღირსეულად
ძალიან რთულია შენაერ ადამიანთან ურთიერთობა, იქიდან გამომდინარე რთულს რას ვეძახი მამაკაცისთვის, როდესაც ესეთი ლამაზი თუნდაც მეორე ნახევარი ყავს გვერდით, ის ხელის გულზე უნდა ატარო, მას უნდა შეუსრულდო სურვილები, სხვანაირად არ შეიძლება, მოდი და ყველა ქალბატონი უნდა ატარო ხელის გულზე, მოდი ამასაც ვუთახდეთ. ვამბობდი, ახლა გიგანახე. Кай кал სჭირდება кай კაცი გვერდში. Ану каргма калма იცის საკუთარი თავის ფასი. Ушромია უამრავი და იცის თუ რამდენად პროდუქტიულია თავის ცხოვრებაში. Რა თქმა უნდა, სამყაროსგან ბონუსია, როდესაც мамаკაცი შემოგდის ისეთი ცხოვრებაში, რომელიც რაღაცას კიდევ პირიქით შენ განვითარებაში, თუნდაც ინვესტიციას გააკეთებს, თუნდაც ისე შეგიყვარებს, რომ უფრო ფრთებს გამოგასხავს. Ану ყველასთვის სხვადასხვა არის, ხო, ეს мамаკასთან ურთიერთობა, მაგრამ ძირითადად ქალებს გვინდა ვიგრძნოთ, რომ გვერდში იმაზე დიდი ძალა გვაქვს, ვიდრე ჩვენ თვითონ გვაქვს ხოლმე. ყავდა ესეთი ადამიანი გვერდით? იცი რა არის, ძალიან ხშირად მითქვამს, რომ თურმე ჩვენ გოგოები და ქალები ბევრს კი არ ვითხოვთ ხოლმე ურთიერთობებისგან, უბრალოდ შეიძლება იმ მომენტში არასწორ ადამიანს ვთხოვთ, არამზად მყოფ ადამიანს ვთხოვთ რაღაცაებს. ხო და ეს არც ჩვენი ბრალია და არც მისი ბრალია, ეს უბრალოდ ის სიტუაცია. უბრალოდ შენ ისე უნდა განავითარო შენი თავი და ისე უნდა აიციო შენი საფასური, ანუ ღირებულება, რასაც ქვია, თუნდაც სწავლით, თუნდაც გალამაზებით, თუნდაც აი ეს პროგრესით, შინაგანი და გარეგნული, რომ პრეტენზია გქონდეს, რომ გვერდში აი ესეთი კაცი იდგეს. Ну, мамаკაცაც შემდგომ უკვე ამაყება, როდესაც გვერდში ესეთი ჭკვიანი და ლამაზი ქალი ყავს. შემდგარ ძლიერ ენერგეტიკის მქონე მამაკაცს აუცილებლად ამაყება და არანაირი კომპლექსები იქ არ ერთვება, არანაირი ეჭვიანობა იქ არ ერთვება და არანაირი დაბალი თვითშეფასება მამაკაცს არ ერთვება, როდესაც თვითონ აქვს უკვე რაღაცისთვის მიღწეული. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ ინდივიდუალურად ქალმაც და კაცმაც ჯერ ძალიან ბევრი იმუშაოს თავისივე ცხოვრებაზე, აი თვით სიყვარულით შექმნას თავისი რაღაცა მიზერი და მერე დაუკავშირდნენ ერთმანეთს, რომ არ გადაბაბრალოთ. ეხა თუ როგორც მე გადაბაბრალე დავუშვათ ჩემ ყოფილს რაღაცა, რომ აი არასტორი ადამიანი იყო, რომელიც გვერდში მყავდა თურმე და რაღაცა. აი ესეთი რაღაცები რო არ მოხდეს, მაქსიმალურად ბევრი უნდა მოთხოვო შენ საკუთარ თავს, შენ თვითონვე. და შენ თუ ითხოვ, მაქსიმალისტი ხარ? თუ იცი, უბრალოდ წილად ზვარი. არა, ზვარიც ვიცი, კომპრომისიც ვიცი და გაგებაც ვიცი, რა თქმა უნდა. მოთხოვნაში რაც გულისხმობ, არ ვიცი. უბრალოდ ნახე, ანუ ის რაც ჩამოთვალე, თუნდაც იგივე შეიძლება ძალიან ძალიან ჰაი კლასის და ძალიან ძვირადღირებული პარფიუმერია ვერ გაჩოქოს და გაჩოქოს ცოტა საშვალო, ხო? კი, რა თქმა უნდა, აბარ არ, სადაც სიყვარულია მან ზუსტად ამას ვამბობ. მყავს მეგობრები, რომლებსაც ძალიან დიდი ხანი არ შეჩუქნიან, თუმცა ერთად არიან და კარგად ხნობენ თავს, მაგრამ ისიც რამდენი ხანი გრძელდება, კიდე კაცმა არის ეს მოხდე. რა ადამიანებს ესეთი სტერიოტიპი მოდი ასე ვთქვა, და შენ აი როგორთან მიმართებაში, რომ შენ ხარ მაქსიმალისტი, შენ შანელი თუ არ გაცვია და თუ არ გაქვს მაგალითად აი ძალიან ზე ჰაი კლასის ბრენდები თუ არ გაცვია, ისე ვერ იქნება შენთან ადამიანი. ნახე, ჯობს მასიურად ასე ეგონო ადამიანებს და ის ერთეულები, რომლებიც ასე ვთქვათ, შენთან თანატოლად ჩათვლიან თავს, ისინი მოვიდნენ შენ ცხოვრებაში, ვიდრე ყველასთვის ხელმისაწვდომი იყო, არ მეთანხმები? კი, რასაკვირველია. ხო, ანუ აქ ხარისხებზეა საუბარი, არაფერი კეთმაყურად არ მინდა რომ გამომივიდეს, არც გულისხმობ ამ ყველაფერს. უბრალოდ შე რო ცდილობ შენი ცხოვრების ხარისხი გამოასწორო და ამის ყველაფერს აკეთებ, შესაბამისი წრე გექმნება გარშემო, შესაბამის ადამიანებთანგან ქურთიერთობა და ერთ დონეზე ხალხთან როცა ხარ, უფრო ადვილია მათი გაგება. რატომ მოსწონს იმ მამაკაცსაც დაუშვათ $1000-იანი სუნამო და ამ ქალბატონსაც $1000-იანი, იმიტომ რომ ამ წრეში არიან, ამ ცხოვრებით ცხოვრობენ უკვე დიდი ხანია და არ უკვირთ უბრალოდ ეს ფასი. აი ეს ღარიბი ფსიქოლოგიაც ცოტა დასაძლევი გვაქვს რა, ეროვნული მასშტაბით, იმიტომ რომ ანუ არნიშნავს $1000-იანი სუნამო თუ მაქვს, რომ ვარ ეგოისტი და საშინელი და ცუდი ადამიანი. უბრალოდ მე დაუშვათ ვეჩვიე ამ დონეზე ვაჭრობას, ამ დონეზე სურვილებს, ამ დონეზე ყველას აქვს ეს შესაძლებლობა, რომ ნელ-ნელა ავიდეს ეტაპზე და ერთ ეტაპზე რო ადიხარ, მე რა ჩამოსვლა ძალიან გიჭირს. უბრალოდ გირჩევნია, რომ არაფერი გქონდეს, ვიდრე რაღაცა მართლა 25 ლარიანი სუნა მოიყიდო. მე ხვდი რას გულისხმობ. ანუ აი ახალ ლეველზე რო ადიხართ განვითარების, გინდა ფინანსური, გინდა მენტალური, გინდა ფსიქოლოგიური, რა ვიცი, ფიზიკური, მე ხო აღარ გინდა უკან მაგარ კუნთებს რომ დაიდგა. ხო არ გინდა რომ გაწუკდე მე ეს. რა დააშავეს აი მაგალითად ქვედა ლეველზე ვინც იყო. აი რა დააშავეს და რაღაცა დააკრეს საკუთარ უნდა შეიძლება ურთიერთობა. აა არაფერი არ დააშავეს. კი არ განვაგდებ ან რამე, უბრალოდ ეს არის
წონასწორობის და თანასწორობის ერთ-ერთი კანონი დედამიწაზე. სხვა არაფერი არ არის. მოდი ესე იყვია ხოლმე ძალიან ისე ბანალური ნათქვამია, ფული ფულთან მიდისო, რა. ესეთი გამოთქმა არის. დადებითი, დადებითთან მიდის, უარყოფით. დეპრესია მიდის დეპრესიასთან, ფული ფულთან და ასე არის. ანუ მე სამჯერო დაადრე, თუმცა როგორც კი დავიწყე ჩემი თავის განვითარება სხვადასხვა სფეროებში და სხვადასხვა თემატიკით, რა თქმა უნდა, მივხვდი, რომ მე რომ მინდა რომ ვიყო სულ აღმასრულებელი მენეჯერების იმაში წრეში, ხო? მე უნდა გავხდე ეგეთი, ხო? მე თუ მინდა ბიზნესმენების წრეში ვიყო, მე თვითონ უნდა გავხდე ეგეთი. ხდები ამ დროს ამბიციური? ამბიციების გარეშე ნამდვილად დეგრადირდები, კვდები, აბა რა. ჯანსაღი ამბიცია გვაცოცხლებს, სექსუალური ენერგეტიკა გვაცოცხლებს, აი ეს დრაივი გვაცოცხლებს, ამას სხვა რა. აა ინსტაგრამზე არაერთხელ დადებულა შესაბამისად ძალიან აქტიურობ ინფლუენსერი ხარ და ამ ბოლო დროს მით უმეტეს საჭირო გახდა. კი. თამამ ფოტოებს იღებ. ზოგადად ეს გასაკვირი ნამდვილად არ არის, ეხლა მე სხვანაირად უყურებ ხოლმე მსგავს რაღაცას, მაგრამ ძალიან ხშირად მაინც საქართველოში ჯერ ვერ შემოვიდა ის მენტალობა, რომ აი ამ ყველაფერს როგორც სილამაზეს ისე შეხედონ და განსხვავებული მოსაზრებები გააჩნიათ ხოლმე, რომ ი ხედავ მკერდი გამოაჩინა, ნახე რა ჭიშველია. ანუ ცუდია, ხო? ანუ ცუდი ადამიანია. აი ეს ანუ რეპუტაციის მქონე ადამიანია. ხო, აი ეგ უნდა გამიჯნოს ადამიანებმა, იმიტომ რომ არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ მე ჩაცმულ და ხურულ მსუბუქი ყოფაქცევის ადამიანებზე მეტი მართლა არ მინახავს. არც ერთი მსუბუქი ყოფაქცევის ადამიანი ესე თამამად არ იხდის და ესე თავისუფლად არ იქცევა. ანუ მე არ მინახავს ყოველ შემთხვევაში პირიქით გარშემოყარიან ისეთი ქალები არავის ეწყინოს, მე ქალისკენ ვარ ყოველთვის. უბრალოდ მართლა როგორ წარმოიდგინე, შეიძლება ამით იყოს დაკავებული, რასაც თუნდაც აბრალებენ გოგოებს, რომლებიც უბრალოდ თამამად იხციან და არ აინტერესებთ სხვისი არ. და რატომაც არა. ხო, რატომაც არა. მე ამას ბევრს მუშაობ, თანხებსაც ვაკეთებ, ჩემ თავზე მუშაობ, ჩემი თავის რწმენა უფრო მემატება, როცა უფრო მეც ვარდიშობ, იმიტომ რომ ერთ კვირაში მაქვს საცულებში გადაღება. ანუ ჩემ თავს უკეთებ ამ ყველაფერს პირველ რიგში და მე აღმოაჩინეს ბრენდებმა, რომ უი, ეს გოგო გამოგვადგება, ნახე, როგორ თავისუფლად წარმოაჩენს ამ ყველაფერს. როგორ მოსწონს იმას, რასაც აკეთებს. არც ფული აქვს თავარი პრიორიტეტი და არც ჰაიპი და ვინ რას იტყვის, რომ აი გამწაროს ან პირიქით გაახაროს ვიღაცების შიშველი ფოტო. არა, უბრალოდ მე ესთეტი ვარ და ისე მომწონს და მსიამოვნებს, რომ თუნდაც რეზულტატად რო კარგ ფორმაში ვარ, აი გიჟდები. ხო, შეგიძლია ეს ყველაფერი ჭკვიანმა ადამიანმა ბიზნესად აქციო, მონეტიზირება გაუკეთო, რასაც მე ვუკეთებ და ძალიან ბედნიერი ვარ და მიხარია, რომ ამ პერიოდში დავიბადე. თუმცა ნახე, დიდ მასშტაბებზე რო ყოფილიყავი ალბათ საქართველოს ფარგლებს გარეთ, ბევრად ჩრდილულიყავი? არა, პირიქით, რატო? უფრო მეტი мотиваცია მექნებოდა, უფრო ლამაზიც ვიქნებოდი, უფრო მოხდენიც ვიქნებოდი და უფრო დიდი თანხები ჩამომივიდოდა. რატომ არ გააგრძელე მაგალითად მსო плюс масштабит ваша карьера. მე ვიტყოდი, რომ ოჯახისა დემეტრეს გამო. ჩემი შვილის გამო. მცადე რამდენიმე ჯერ და აი რაღაცა ის მომატრიალა რა. ისე ოჯახმა გაკეთა. ბიბის წერა მუკან. კი. თუმცა ყველაფერი წინ არის. ნანო ფისე. ნანო ალბათ იმ მომენტს ნანო, რომ უფრო მეტად შემეძლო გამომეყენებინა იმ მომენტში იქ ყოფნა. თუმცა ისეთი ძვრები მოხდა ჩემ მენტალურ სამყაროში და ანუ ზოგადად ფსიქოლოგიურად, რომ მადლიერი ვარ ძალიან, რაც მოხდა. დღეს რაღაცა კარგ ნაბიჯებს ვდგამ და ტრანსფორმაციის გზაზე ვარ და ეს იმის დამსახურებაც არის, იქ რო დეპრესია მქონდა და ასე შემდეგ. მოკლედ უკმაყოფილო არ ვარ ჩემი. მე ვერ წარმომიდგენია ალექსანდრესნაირი ადამიანები დეპრესიაში. ხო, აი სხვათაშორის ყველაზე მხიარული და იუმორისტ გაჟღენთილი ადამიანები ყველაზე სევდიანები და ესეთები არიან, ემპათები და განიცდიან საკუთარს განსაკუთრებით. გასაგებია. ხო, ძალიან ხშირად ამობდნენ ხოლმე მაგალითად ცირკში კლოუნები, ცხოვრებაში უფრო მეტად სევდიანები არიან. ეს არ არის სტერეოტიპი სამწუხაროდ, ეს სინამდვილეა. ალექსანდრა, კიდევ ერთხელ კომპლიმენტები შენ, არაჩვეულებრივად რომ გამოიყურები. როგორც ყოველთვის. და ალექსანდრას ერთი ჩვეულებრივი დღე როგორია? ეხლა დაიწყო ევრო 2020. ანუ შაშანდელი 2020 ეხლა, იმიტომ რომ ნუ პანდემია რაც მოხდა, კი იცი და მოკლედ ყოველ დილით მაქვს შეწერები. ერთ-ერთ გადაცემაში ვარ, პროგნოზებს ვაკეთებ, სპორტულ პროგნოზებს და მოკლედ ჯერ ის პროგნოზები რაც გავაკეთე, რეკორდზე მიდის, ანუ 7 პროგნოზიდან 7-ვე მოვარტყი, ჯერ 7 იყო მხოლოდ. იმედია ასე გავაგრძელებ. ლამის მეც დავიწყო ბუკმეიკერობა. ისე კარგად მივდივარ.
დილობით მაქვს ჩაწერები, მოკლედ ამას გულისხმობ. მანამდე მაკიაჟით მა. რომ ვიყო მოწესრიგებული და ლამაზი, როგორც ყოველთვის, იმიტომ რომ Facebook-ისთვის კეთდება ეს ყველაფერი და პუბლიკა არის მამაკაცები, რა თქმა უნდა. იმ ხო სპორტით, სპორტზე შეყვარებული მამაკაცები და ქალები, რომლებიც ადევნებენ თვალს ყველა საფეხბურთო მატჩს, ყველა საფეხბურთო ტურნირს და ასე შემდეგ. ხო, აი ეს პუბლიკაც მყავს, რომლებიც სპორტის მოყვარულები არიან. მე ბავშვობიდან მომაწერეს, რომ აიჭაძე ხარო შენ და ფეხბურთი ანუ განუყოფელი და რატო ბიჭა არ დავიბადე, მე გიქნება ბორისი გამეგრძელებინა ღმერთო. ხო და ეს ქალებსაც უყვართ ძალიან. ისე დეტალებს წერენ. ქალისგან თუ გიგწნია შური. იცი რა, როგორ გითხრა? თუ მიგწნია. არა, მიგრძნია სხვა რამეა, ობიექტივ ყოფილიო, რა თქმა უნდა, შურს, ვიღაცას, ვიღაცის რაღაცა შურს, ვიღაცას, ანუ ჩემი საუკეთესო, უბრალოდ რა მინდა, იცი, ყოველთვის განმარტო, რომ ჩემი საუკეთესო დღეები მე რასაც წარმოვაჩე, ხო, თუნდაც სოციალურ ქსელში არ უნდა იყოს შენ ჩვეულებრივი ცხოვრების შესადარი, მე ხდი, შენ რო ყოველდღიურობას ადარება იმ ჰაილაითებს, რაც იდება დაუშვათ ინსტაგრამში, ამით არასოდეს შენი ცხოვრება არ უნდა შეადარო, რა, იმიტომ რომ იქ გიჩანს საუკეთესო, ხო? თორე მილიონი ჩვეულებრივი გაჭირვებული და საშინელი პერიოდები გვაქვს ადამიანებს, რომლებიც წარმოვაჩენთ ჩვენ თავს იდეალურებად, ასე ვთქვათ, და უნაკლოებად, ანუ ცხოვრებისეულად, რა, ამას ხო გონია ყოველს, რომ მილიონერი ხარ, ხო გონია ყოველს, რომ პრობლემა არ გაქვს, ანუ მართლა გონიათ ხოლმე, რა. და სხვადასხვა როლებს გაწერენ, თუმცა ეს არის საკუთარი თავის მიმართ დანაშაული. არასოდეს არ უნდა შეედარო შენი ჩვეულებრივი ცხოვრების დინებით ვიღაცის უბრალოდ, ანუ ესეთ ტოპ მომენტებზე, რა. და ანუ ამ დროს ემპათია მერთვება, როცა ვიღაცას რაღაცა შურს, მინდა რომ იცოდეს, რომ ეს ესე არ არის. ამისთვის უნდა იშრომო კიდევაც, არც უნდა შეადარო შენი ცხოვრება არავისას, თორემ მართლა დეგრადაციაში წახვალ ენერგეტიკულად და ყველანაირად. ამიტომაც უნდა მიაწვე ბოლომდე შენსაც ისე, რომ არ გაინტერესებდეს არც ჩემი, არც მისი, არც შენი. აი, უბრალოდ შენით უნდა იყო კონცენტრირებული, რა. გამომიმუშავდა ნეგატიური გამომიმუშავების არწაკითხვა, ანუ არწაკითხვაც და მიღებაც ადეკვატურად. მაგას ვამბობ, რომ ემპათი ვარ და აბსოლუტურად მესმის, თუ რატომ წერს ვიღაც ბიჭი იმ საშინელებას. იმიტომ რომ მას საშინელი პერიოდი აქვს, იმიტომ რომ მას ბავშვობაში რაღაცა ტრავმები ჰქონდა, რომელიც ახლა ჩემგან ამოუტივტივდა. მოკლედ, ჩვენ არასოდეს არ ვეხმიანებით ადამიანებს უმიზეზოდ. მე თუმეტეს თუ აგრესიით ვეხმიანებით, რა თქმა უნდა, საკუთარ ცხოვრებას, ასე ვთქვათ, გამზეურებთ იქ და არა იმისას. ეხლა ყველაზე გემრიელი ლუკმა ეს არის გადაცემა ქალები, რომელიც ძალიან ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს. ძალიან დიდი აჟიოტაჟია კი, ვიციათ. და ნუ შესანიშნავი 4-ეული არაჩვეულებრივი მანდილოსნები, რომლებიც წარმოდგენილნი არიან ხოლმე ყოველ პარასკევს და მეც უყურებ ხოლმე, იმიტომ რომ იუმორით არის გაჯერებული, საკმაოდ საინტერესო სტუმრები და მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ძალიან ძალიან კარგი და სწორად გარტყმული პროექტი არის დღესდღეობით ტელესურცეში. ძალიან მიხარია და იცი რა არის, მინდა ავხსნა თუ როგორი მსუბუქი, როგორი ლაითი და როგორი ნაკლებად სერიოზულია ეს ყველაფერი და არ მინდა რომ ხალხმა გაიგოს და მიიღოს ისე რომ ეს არის ან რაღაცა თეორია, ან რაღაცა აქსიომები, რაც იქ ითქმება. იმიტომ რომ იქ ყველაფერი არ არსებობს თემა, რაზეც არ ვხედავთ. შენ უბრალოდ რო დაესწრო ლაივს ჩაწერას. ზუსტად 2 საათი გრძელდება და სამწუხაროდ ტელევიზია გვიგრძალავს, ანუ ცენზურა გვიგრძალავს ყველაფრის გაშვებას. ბევრად ცოცხალი, აი პატარა სკეჩი, სპექტაკლი ვით არის იქ, იმიტომ რომ ბევრად ორგანული ხარ, ბევრად ცოცხალი ხარ და ბევრად საინტერესო ხარ, როცა ის სულ თავისუფლად საუბრობ იმაზე, რაც შენ გინდა. მე უბრალოდ იქ მონტაჟი ხო იცი, იკვეთება რაღაცები, კორექტულობა ემატება ისინი ასენი და მაგის მიუხედავად მაინც იგრძნობა, რომ ესეთია სილაღე და სიმსუბუქე. სცენარი საერთოდ არ გვაქვს, მივყვებით აბსოლუტურად იმპროვიზაციას. გაგუკეთებია რაღაც საინტერესო ექსპერიმენტები, რომლებსაც ვერ ვიტყვი პირდაპირ ეთერში, ვერ რადიოში და ვერ ტელევიზიაში. უბრალოდ იმდენად უნისონში და ჰარმონიაში ვართ ეს ადამიანები ჩემი აზრით და მათი აზრითაც. ერთმანეთთან იმდენად მეგობრობთ და გვესმის ერთმანეთის, გაგუკეთ რომ ის მე მგონია რომ გადმოგვაქვს ეკრანზე. და პირველ პლანზე მაინც გულწრფელობა არის, რაღაც ნამდვილები ხართ და არიტყუებით. ხო და შენ უნდა ნახო ჩაწერაზე რა ხდება, რა გულწრფელობა ხდება. ხო,
ძალიან ხოზე. ძალიან. ძალიან კარგია, ძალიან საინტერესო. აი მართლა ვისურვებდი რომ პოდკასტურათაც იყოს ესეთი გადაცემა, სადაც აი 4 ქალი უბრალოდ ზის და განიხილავს საკუთარს, რაღაცა ზოგადს და აი საჭირბოროტო თემებს. ანუ ეს რეალობაშია ზოგადად რასაც ხდებით. რასაც დაქალებთან, ცირა სხვადასხვა დეკორაციაზე იყო საუბარი. ერთ-ერთი იყო სამზარეულო და ბარი და რაღაც, მაგრამ ანუ ფლად სამზარეულოში არ გვინდოდა ჩაჯდომა, იმიტომ რომ ის არ გაგვემყარებინა ის стереოტიპი, რომ ქალი სამზარეულოში, ხო. ამიტომაც მოვსხედით დიდ აღმასრულებელი დირექტორების მაგიდაზე და იქიდან საუბრობთ. უფრო მეტად გაგიცნო საზოგადოებამ, სხვათა შორის მე ხანდახან მაქვს ხოლმე შესაძლებლობა რომ წავიკითხო კომენტარები, სხვათა შორის წინა გადაცემა თქვენ სწორედ ამას მიუძღვენით კომენტარებს, რაც წერდნენ თქვენთან მიმართებაში. და იყო რაღაც ისეთი, ხანდახან ხდება ხოლმე, რომ აი შენთან მიმართებაში რაღაც გამორჩეულად ალექსანდრას ნახე, რა აცვია ალექსანდრა. ზოგს გამორჩეულად აღიზიანებს, ზოგს გამორჩეულად მოსწრებს. ხო, არა, ზოგი ამბობს, რომ რატო აბულინგებთ ალექსანდრას და ხდები ანუ რას გულისხმობ ახლა. შეიძლება ასეთი ტიპის იუმორი ვერ გაიგოს ნებისმიერ და გულიეთკინოს თვითონ ჩემაგივრად, მაგრამ აქ არაფერი გულსატკენი არ არის ჩემი აზრით. იმას კი არ თვლი, რომ ბულინგის მსხვერპლი ვარ, არა, მსხვერპლიც არ ვარ, არც ობიექტი არ ვარ, ანუ ფიქრობ, რომ ამ ადამიანებს აბსოლუტური თავისუფლება აქვთ იუმორში, რა თქმა უნდა, ცენზურის დაცვით, ხო. არა, მე პრობლემა არ მაქვს. თან მე მგონია, რომ ეს კიდევ იმას აჩვენებს, თუ როგორი ინდიფერენტული უნდა იყოს სხვების აზრის მიმართ შენი თავის შესახებ. ანუ მინდა რომ ეს ვაჩვენო, რომ მაღალი კუსლით ძალიან მაგარია გოგოება, უნდა გეცვათ, ნუ გცხვენიათ, თუ თქვენ დაქალებს არ აცვიათ. მომდგარი, ტანთ მომდგარი კაბაც თუ გინდათ და უბრალოდ იმიტომ რომ საზოგადოებაში არ აცვიათ და მე, ანუ მე მინდა რომ აი ეს ხალი წარმოვაჩინო რა, რომელსაც აი ცოტა სუფეხზე კიდია შენი აზრი და თან მაღალ კურსსაც ჩაიცვამს, როცა უნდა თუ უნდა ჩაიკუზება, თუ უნდა აიკუზება და ასე შემდეგ. ხო, აი ზუსტად თავნება ისეთი ნორმალური ტიპაჟი, რომელიც თავის ნებას მიყვება რა. ალექსანდრა, იცი რომ ინტერესებს, დღეს მაინც ექცევა საზოგადოება, საზოგადოების აზრის წნეხის ქვეშ. მე? საზოგადოება ექცევა საზოგადოების აზრის წმეხის. კი და ნელ-ნელა მე მგონი მობეზრდა საზოგადოებას, ეგ საზოგადოების აზრის ქვეშ მოქცევა, წნეხის ქვეშ. კი, მოსაბეზრებელია. იცი რა არის მეორე ვარიანტიც, არის რომ არც მეზობელი რა სიტყვის ეხა შენ რო ესე გამოხდიდი და ეხა ხდები ანუ რაღაც ძალიან დაბალი დონის. ხო ხო ხო, მე ვიხდი. შეხედულებებზე მაქვს საუბარი ამ შემთხვევაში. მე მე მგონია რომ ჩემ თაობაში უკვე ნაკლებად არის ეს. ჩემ თაობას თუ აქვს და უფრო პატარებს თუ აქვს ეს გავლენა, ეს მოდის მშობლებიდან. როგორც კი განცალკევებით იქნებიან მშობლები და ეს თაობა ერთმანეთისგან, რა თქმა უნდა, ამასაც ჩამოიხსნიან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დამიწერია რომ არც მომენტ არც ისეთი მნიშვნელოვანები ვართ რომ ყველამ ჩვენზე ილაპარაკოს სულ რა. ეს ჩვენ გონია რომ რაღაცას ვაშავებთ, რაღაცას არ ვაკეთებთ, რაღაცას ზედმეტს შვებით, რაღაცას პირიქით ვაკლებთ, სულ ჩვენი თვითკრიტიკიდან გამომდინარე არ მოგწონს ჩვენი ცხოვრება და მე ვაბრალებ ცხებს რომ აი მე ის რა სიტყვის თურმე ესეთ, ანუ მიხვდი რას გულისხმობ. და ხშირ შემთხვევაში შეიძლება დეპრესიაშიც ჩავარდეს ადამიანი ამდენი ფიქრისგან. ბევრი ზედმეტი ფიქრისგან, რომელიც შეიძლება საერთოდ არც მოხდეს არაფერი და საერთოდ არც ხდებოდეს. უბრალოდ შენ გაქვს ეს მოცემულობა რომ აი ტვინში გინდა რომ შენ შეიზღუდო შენ თვითონვე თავი და აბრალებ მეზობელს. ეგეც ხო არის? კი, რა თქმა უნდა. ამ გადაცემიდან უფრო მეტად პოპულარული გახდი. კი, უფრო მეტად, ხო. თუმცა ჩემი გამომწერები მთხოვენ, რომ უფრო მეტი ილაპარაკე, მეტი აქტიურე, მეტი ისკენი, მეტი ესკენი. Ну, მე კი ვთქვი, სადაც ვაქტიურობ და რასაც ვაკეთებ, მაგრამ ეს ბოლომდე, რა თქმა უნდა, ამ ხელა ფორმატი არ არის, რომ ყოველას აქტიურობა იქ ჩანდეს. უბრალოდ აი მომწონს, რასაც ვხედავ, კი. გასაგებია, სტუმრებს როგორ დანარჩენი ჩემთან, ჩემ პერსონალურ გვერდზე, სადაც ფრთები მაქვს ბოლო, ну, თითქმის ბოლომდე გაშლილი, ცოტა მაგლია. როგორ არჩევთ სტუმრებს? რამე თემატიკის მიხედვით თუ? აი მაგალითად თემა გვაქვს დაუშვოთ ასტროლოგია, რა თქმა უნდა, გვინდა რომ ყველაზე ისეთი კომპეტენტური ასტროლოგი ხო, სტუმრად. თემა გვაქვს ტელევიზია და ჟორჟოლიანი ყავდა. თემა კიდე რა გქონდა, კომენტარები და ეს ჰეით სპიჩი და რაღაცები ჟორჟოლიანი ყავდა. ანუ გვინდა რომ ესე რაზეც დავიწყებ საუბარი, მე ესე გადავიდეთ რა, რბილადვე გადავიდეთ სტუმრებთან, ერთ სტუმართან ერთად გადავიდეთ იგივე თემაზე და ძალიან გარიყული თემა ვერ იქნება ახლა. ნასას მფრინავს ვერ იმაზე რა ქვია, ტონალურებზე ვერ დავაპარაკებ. მამე კატობაც არა. ეს იქნება. ეგეც სასაცილო გამოვა პრინციპში. ოთხივე განსხვავებული ტიპაჟი ხართ. ძალიან კი.
ოთხივე ვქმნით რაღაცა ერთობლიობას თავისი შინაგანი სამყაროთი, თავისი ფსიქოლოგიური მდგომარეობით, თავისი ქალურობით, თავისი მუშაობით, ტრანსფორმაციის გზით და ასე შემდეგ, შეხედულებებით აბსოლუტურად განსხვავებულები ვართ მართლა. ძალიან ბევრ რამაში მოვდივარ წინააღმდეგობაში და მართლა ყადაღებული ვისმენთ ხოლმე რაღაც რაღაცებს ერთმანეთისგან აზრებსაც. თუმცა ესეც იმის მნიშვნელია, რომ ოთხი ასეთი განსხვავებული ადამიანი ერთად შედან, რომ ერთმანეთ ტოლერანტულები ვართ, ყველა ქალი ვართ ძალიან მაგარი და განსხვავებული და საინტერესო და ყველას გვაქვს ჩვენი გავლილი და გასავლელი, ხო? და ამიტომაც აი რაღაცა დაქალობა ეგ მგონია მე რა, რომ მოусმენ განკითხვის გარეშე ადამიანს და მიიღებ იმას ისეთად როგორიც არის. აი ეს არის ჩემთვის ნამდვილი დაქალობა და ადამიანობა და ტოლერანტულობა და ემპათია. როგორც მე ვიცი, სამზარეულოსთან ვერ მეგობრობ. ხა უფრო აპლიკაციებთან და რესტორნებთან მეგობრობ. იცი რატომ? ხო, იცი რატომ? ალბათ ეგეც ჩემი კომპლექსია, რომელიც უნდა დავამუშაო, ალბათ ერთი ორჯერ არ გამომივიდა რაღაცა. და ამის მერე ვთქვი, რომ იცი რა, ალბათ მე ეს არ გამომდის, ხო. მაგრამ მართალი ხარ, აუცილებლად უნდა აღვადგინო და გამოვასწორო ეს. ძალიან კარგად გამომდის სპაგეტი, გამომდის დილით საუზმეზე, რაც კი შეიძლება რომ დაალამაზა, დაალაგო და იქ მოაწყო და წაუ სვა და კვერცხიერება კუთხე შეწვა. ესენი ძალიან კარგად გამომდის. უბრალოდ ეს რთული წვნიანი ესთეტი ვარ, ხო? კი, კი, მიყვარს. თუ ლამაზი არ არის, არ მიყვარს ჭამის დაწყება. თუ ლამაზად არ დევს მაგიდაზე, თუ სუფთა არ არის და ეს ყვავილიც არ, აი ეს მსგავსი დეტალები დიდ სიამოვნებას მანიჭებს, კი. ხო, აი მინდა რომ ლამაზი სუფრა მქონდეს წინ. დღეს რა ხდება შენスピრაჩი? უფ, ძალიან საინტერესო და ესეთი, როგორიც დიდი ხნის წინ მინდა და ისეთი პირადი ცხოვრება მაქვს, ბედნიერი, ანუ ბედნიერი, ლაღი მშვიდი და წყნარი. ღმერთმას უბედნიერი გამყოფოს. მადლობა, დიდი, დიდი. და ბოლო კითხვა მაქვს დასასრულისკენ. მივდივართ ალექსანდრა, აი რა საპირებ სამომავლო გეგმები ის შესახებ რომ მოგვიყვე, თუნდაც იგივე სამოდელო კუთხით, ნუ ტელევიზია უკვე ვიცით რომ ყოველ პარასკევს საკმაოდ საინტერესო თემები ანებივრებს თქვენს მაყურებელს. კი, კი. შენ უშუალოდ პირადად. იცი რა, გიგა, ეხლა ვარ გარდატეხის პერიოდში. ჩი მე მგონია რომ ეხა მეგონა მეტყოდი გარდატეხის ასაკში. აუ სიამოვნები დაბრუნდებოდი იქაც კი და რამდენ რამეს უფრო მაგრა გავაკეთებდი. არფერს არ შევცვლიდი, ბევრად საკაიფოდ გავაკეთებდი რაღაცებს, ვიდრე ვაკეთებდი. უფრო მეც მოთხოვდი ჩემ თავს, იმის მიუხედავად რომ ხო როგორ დავიწყე ლაპარაკი, რომ უკმაყოფილო არ ვარ, რასაც ვაკეთებდი. არა, ნუ აი მოკლედ არ ვიცი რა გიგა რა. დაბრუნდებოდი და უფრო მეც გავაკეთებდი, ვიდრე ვაკეთებდი. აჰა. და სამომავლო. ცოტა მეტი ფოკუსით. აა, რას ვიზამდი? იცი, პირ ბელრიქში ხარისხს ავიღებდი, ანუ ბაკალავრს ავიღებდი ფსიქოლოგიაში და არა ბიზნესის მენეჯმენტში. აი, ის 4 წელი მაქვს ცოტა რაღაცნაირად, აი მეხამუშება კი არა და წინს, რომ ბიზნესის მართვას დაუთმე და არა იმას, რაც ყველაზე მეტად შემიყვარდა, აღარ ცოტა მოგვიანებით რა, ფსიქოლოგია. თუ მიგი მართავს ის ფსიქოლოგისთვის. კი, რა თქმა უნდა, მიმართავს, ოღონდ ნახე რა გავაკეთე. დავიწყე სწავლა ამ ყველაფრის, შევედი გეშტალტის ფსიქოთერაპიის ინსტიტუტში. იქ 1 წელი იყო თერაპიული სწავლება, 1 წელი იყო თეორიული სწავლება და იმ 1 წელიწადში თერაპიაზე იმდენი რამ დავამუშავე საკუთარი ცხოვრებიდან და ბავშვობიდან და ანუ გეშტალტ ტრავმები რა, რომ მე მომბეზრდა და მივხვდი, რომ ეს ჩემთვის საკმარისია. უბრალოდ რაღაცა გასაღებები ვუპოვე ამ ყველაფერს და ჩემ ძვირფას და საყვარელ გამომწერებს, რომლებსაც ვჭირდები ხოლმე ამ საკითხებში, ვეხმარები და ძალიან კარგი შედეგებიც გვაქვს და ეს ყველაფერი მინდა რომ გადავა, ასე ვთქვათ, დიპლომო. არავინ რომ არ თქვას რომ ეს არ არის ხარისხი, ხარისხით დაცული და ეს არ არის პროფესიონალი. უბრალოდ მინდა რომ მეტი ვისწავლო ამ სფეროში და შესაძლოა მაგისტრატურა ავიღო ფსიქოლოგიის განხრით. შვენიერი, ძალიან კარგი გეგმები გაქვს და სამოდელო კუთხით. სამოდელო კუთხით არასოდეს არ შევჩერდები. გიგა, თუ შევჩერდი, ჩათვალე რომ გამნადგურდი ფიზიკურად. არა, ეს არის სტიმული, ეს არის ქალურობის, ეს არის, არ ვიცი, ფინანსური, რა თქმა უნდა, აქედან დიდი შემოსავალი მაქვს. უბრალოდ საჭი, მოდელობა არის ჩემი ცხოვრება რა. კიდევ ერთი კითხვა, რომელიც უნდა დამესვა. როგორი მძღოლი არის ალექსანდრა? უუ, სტრაფი. წესების დამცველი.
შორიდან ცნობ წინზის მოხუცი მამაკაცი თუ ახალგაზრდა ბიჭი და ინტუიცია მაქვს ძალიან კარგი რეაქციაც ფანტასტიური. ანუ კარგი მძღოლი შეიძლება. აი, კარგი რალისტი არიბნებიან როცა შეიძლება მას გოგოს ხედავენ საჭესთან. აი, კი, იბნე. კიკა. კი, ძალიან უხარიათ ხოლმე როცა მხედავენ. მართლა იმ ხელას სიყვარულს გრძნობ ხოლმე ადამიანებისგან, განსაკუთრებით გოგოებისგან, განსაკუთრებით ბიჭებიც აი ჩამოწევენ ფანჯარას და ალექსანდრა და აუგი და მიყვარ. აი, ეს იმ ხელას სტიმულს მაძლევს რო უფრო კარგი გავხდე, გიგა, ვერ წარმოიდგენ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ანუ სიცუდის კენეს არასოდეს გიბიძგებს, აღარ დაგაბრუნებს, აი გუშინდელ დღეში, გუშინწინდელში, არა პირიქით, აი პასუხისგებლობას გიმატებს და დიდ სიყვარულს გინერგავს გულში უფრო მეტად რა ადამიანების მიმართ. აი ეს უკუკავშირები რა. ალექსანდრა, მოკლედ, ძალიან ჭკვიანი გოგო ხარ. მე წარმატებები მიდაგისურვო. ძალიან კარგად და სწორად ხედავ ყველაფერს, რაც მე ძალიან მომწონს. როგორ მეხარია? და წარმატებები სამოდელო კარიერაში, წარმატებები მინდა გისურვო ტელევიზიაში, იმიტომ რომ ტელევიზიაში ერთხელ როცა უკვე მოხდები და აუღებ ალღოს აი ამ ყველაფერს, მე უკვე ძალიან ძნელია. კი, თუ იბეჯითებ, ასე ვთქვათ, და თუ კარგი იქნები, პროგრესში თუ იქნები, აუცილებლად, რომ ისე არავის ჭირდები, ხო? აბსოლუტურად გეთანხმები. ყველა პროფესიაში ასეა. ბედნიერი დღე მინდა გისურვო და არა მარტო დღეს. სულ ბედნიერი ცხოვრება. იმიტომ რომ შენ ამას მსახურებ ნამდვილად. ყველანი მიმსახურებს და ასეც იქნება. ძალიან დიდი მადლობა მოწვევით. ძალიან აი საკმაოდ სტრესული დღე მქონდა გიგა და ვიცოდი რომ დამავიწყდებოდა ყველაფერი და ძალიან დიდი მადლობა შენ ამ გამოცდილებისთვის, იმიტომ რომ რადიოშიც დიდი ხანი არ ყოფილვარ და შენი ხმა ჩემთვის არის, არ ვიცი, აი მთელი ცხოვრების ლაიტმოტივი. პარტინა, კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ ვიცი, ნუ აი პატარა ვიყავი ძალიან, რომ გიგა ვიცოდი და სულ მაინტერესებდა რა ტიპაჟი იყო გიგა. ახლა ვიცი უკვე, რომ ფანტასტიკური ბიჭია გიგა. ძალიან დიდი მადლობა კომპლიმენტებისთვის. წარმატებულ და ბედნიერ ცხოვრებას და მომავალს გისურვებ ალექსანდრე ნახვამდის.